პირველი ქართველი, რატომ გაჩნდა ლეგენდები სახელოვანი იმპერატორის შესახებ და რა სკანდალურ განცხადებებს აკეთებენ რუსი ისტორიკოსები. ეს ყველაფერი გელოდება გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების ასახვა. Ჩვენი გიორგი შემოგვიერთდა. ეს იგი მოვკალავთ თითქმრიალად რომ მოგისმინეთ. გასვენებული მოიარა რაჭა ბათუმი. მოგესალმები. აჭარა. ამ თემაზე გადაცემის გაკეთებას დიდხანს ვფიქრობდი, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება მას შემდეგ მივიღე, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწე ცნობილმა ქართველმა ჟურნალისტმა ნანა ღონღაძემ ძალიან საინტერესო მასალები გამომიგზავნა და ამ თემით დაინტერესება მირჩია. Акое აღნიშნავ დღეს თქვენ ამ თემის განხილვაში და გასვლაში ძალიან უნდა მომეხმაროთ, თუმცა აღნიშნავ რომ თემა საკმაოდ სადაოა და არ არის პირდაპირ ისტორიული არგუმენტებით გამყარებული, თუმცა ამ საკითხის გარშემო ყოველთვის ძალიან აქტიურად საუბრობდნენ. ბოლო პერიოდში ამ თემაზე ძალიან აქტიურად დაიწყეს საუბარი რუსმა ისტორიკოსებმა სამეცნიერო წრეებში და ამიტომაც მიმაჩნია რომ ამ ვერსიას რომელზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, არსებობის უფლება აქვს. Сула ახლახან რუსულ სოციალურ ქსელში გამოჩნდა რუსი ისტორიკოსის იური აბარინის ვიდეო ლექცია იმ თემაზე, რომელზეც დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ და გაგიკვირდება, თუ რაღაც ერთ კვირაში 200,000-ზე მეტი ნახვა ჰქონდა. აი ამიტომ ვფიქრობ ამ თემას, რომელზეც დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ქართველი მაყურებელიც დაინტერესება. Санам темазе саубарс დავიწყებთ და ამ თემას განვიხილავთ. Მე ახლა სარეჟისოროს თხო ეგრეთ წოდებული მეორე სლაიდი გვაჩვენოს და მინდა შეხედოთ, გავს თუ არა, აი გულწრფელად მითხარით, გავს თუ არა ეს ორი ადამიანი ფიზიკურად ერთმანეთს. Არა, ჩემთვის არა. თქვენთვის არ გავს. Аба შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ. გინდა რომ გავ აბა ახლა. გავს, კი. აა, აქ უფრო აქ უკვე გავს. წინა სლაიდზეც გავდა, ოღონდ. არა, წინა სლაიდზე მეტნაკლებად გავდა, თუმცა ამ სლაიდზე ისინი ძალიან გვანან. მოკლედ რომ გითხრათ, აი მარჯვენა მხარეს არის გამოსახული რუსეთის ცნობილი იმპერატორი ხელმწიფე პეტრე პირველი, ხოლო მარცხენა მხარეს არის გამოსახული ქართველი უფლისწული, გამორჩეული საქართველოს ისტორიაში, ეს გახლავთ ერეკლე პირველი, იგივე ნაზარალი ხანი და სწორედ ეს ფიზიკური მსგავსება გახდა იმ საისტორიო ვერსიების და ვარქვა ზოგჯერ ჭორაობის საფუძველი, რაზეც დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ. მოკლედ ეს ფიზიკური მსგავსება ძალიან დიდი ხანი ისტორიულ და სამეცნიერო წრეებს აფორიაქებდა. ჯერ კიდევ 2009 წელს ცნობილმა რუსულმა ინტერნეტ ბლოგმა, ლაივ ჟურნალმა გამოაქვეყნა სტატია პეტრე პირველზე, ახლა გამოჩნდება ის ეკრანზე, აი ესეთი სახელწოდებით: პეტრე პირველი და ერეკლე პირველი. და მინდა გითხრათ, რომ ავტორის თქმით, მას აინტერესებდა გადაემოწმებინა პეტრეს ქართული წარმომავლობის ლეგენდა და ერთგვარი ექსპერიმენტი მოაწყო. მან ერთმანეთ შეუდარა პეტრე პირველის ყველა არსებული და ცნობილი გამოსახულება ერეკლე პირველის გამოსახულებას და იქვე ავტორი დასცენს ასეთ სიტყვებს: მე, აი აგერ არის მისი ცნობილი სიტყვები, მე არ ვარ ექსპერტ კრიმინალისტი, მაგრამ ჩემი აზრით მსგავსება მართლაც ძალიან დიდია. Петре პირველის წარმომავლობის შესახებ ბუნდოვანი მოსაზრების გამტკიცებას ხელი შეუწყო ცნობილი რუსი მწერლის ალექსეი ტოლსტოის რომანმა ეპოპეამ პეტრე პირველმა. თავის დროზე ეს ნაწარმოები რუსული ლიტერატურის ერთ-ერთ გამორჩეულ შედევრად ითვლებოდა და ის უნიშნავანეს მოვლენად აღიარეს რუსულ ლიტერატურაში. თუმცა ამ რომანში არის პასაჟი, აი მინდა რომ ძალიან კრიტიკულები იყოთ იმაზე, რაზეც ვილაპარაკებ. თუმცა ამ რომანში არის პასაჟი, რომელიც პეტრეს საეჭო წარმომავლობას შეეხება და ამანაც ხელი შეუწყო ამ ვერსიის განმტკიცებას. მე ახლა სიტყვა სიტყვით წაგიკითხავ იმ სიტყვებს, რომელიც ცნობილმა რუსმა მწერალმა დაწერა პეტრე პირველის შესახებ თავის რომანში და აი თქვენ მითხარით, თქვენ რას იფიქრებდით. აი კითხულობს ციტატას: უნდა გადაწყვეტილიყო საკითხი, ვინ აეყვანა სამეფო ტახტზე. ორმე მკვიდრეზეა საუბარი. ერთის დედა ნარიშკინის ქალი იყო, მეორესი მილოსლავსკისა. როცა ამ საკითხზე დაობდნენ, ამ დროს პეტრე გაამეფეს. დიდებულები ფიქრობდნენ, რად დაუნიშნეს მეფედ პატარა პეტრე, რომელიც ნარიშკინების ნაბიჭვარი იყო. ახლა თვითონ ეს
термини да ეს фраза საკმაოდ ბუდოვანს ხდის პეტრეს წარმომავლობის საკითხს და ისიც ფაქტია რომ ამ დონის მწერალი როგორც ალექსეი ტოლსტოია ის ლიტერატურულ ნაწარმოებში ვერ შეიტანდა ამ სიტყვებს რომ რაღაც საფუძველი არ ქონოდათ მოდით ამის შესახებ ქართველ ისტორიკოს პროფესორ ჯაბას სამუშიას მოუსმინოთ ცნობილი რომანის პეტრე პირველის ავტორი ალექსი ტოლსტოი რომელმაც საკმაოდ დიდხანს თითქმის 30 წელი იმუშავა პეტრეს ცხოვრებაზე 1923 წელს მან ჟურნალ სმენას ეს ჟურნალი გამოდიოდა საბჭოთა პერიოდში აი მას მისცა ინტერვიუ სადაც პირდაპირ სიტყვა სიტყვით უწერია შემდეგი რომ ალექსი მიხეილის ძეს არაფრით არ გავდა პეტრეო არც გარეგნულად და არც შინაგანი ბუნებითო მეტიც ის ამატებს მე დარწმუნებული ვარო პეტრეს мама იყო სხვა მოდით საკითხში რომ მეტი სიცხადე შევიტანო და ლეგენდების წარმოშობის მიზეზი გაჩვენოთ ისტორიის მოყოლას ცოტა ადრეული პერიოდიდან დავიწყებ პეტრემდე მოსკოვის სამეფო პრაქტიკულად უთავო სახელმწიფოს წარმოადგენდა და მეფის მოვალეობებს ასრულებდა ალექსი მიხეილისძე რომანოვი აი ახლა ის მოჩანს ეკრანზე აი ეს კაცი გავს პეტრე პირველს ეს არის პეტრეს ოფიციალური мама. ალექსეი მიხაილოვიჩი სუსტი, უძლური ადამიანი გახდათ. 1679 წლის მარტში მისი პირველი ცოლი, მარია ილიასასული მილოსლავსკაია გარდაიცვალა და მეფე დაქორწინდა აი ამ ქალბატონზე, რომელიც გახდათ ყირიმელი თათრების თავადთა შთამომავალი ნატალია კირილოვნა ნარიშკინი. დედას გახდათ. რომანოს პირველი ცოლი საგან, აი იმ მეფეზე რომელსაც ჩვენ ვილაპარაკეთ, დაბადებული შვილები ყველანი სუსტები და უძლურები ყავდა. ამიტომაც აუცილებელი იყო ახალი მემკვიდრე, რომელიც ფიზიკურად ძლიერი და ჯანმრთელი იქნებოდა. ახლა საქმე ნახეთ რა სწმინდა და აკვირდეთ, საქმე იმაშია, რომ ნატალია ნარიშკინა გათხოვებისას 19 წლის იყო, ხოლო მისი მეუღლე ალექსი მიხაილოვიჩი ქალიშვილზე 22 წლით უფროსი გახდათ. უკვე ამ ფაქტმა მაშინდელ რუსულ საზოგადოებაში ბევრი მითქმა-მოთქმა გამოიწვია, თუმცა ამ პიკანტურ სიტუაციას კიდევ ერთი გარემოება ემატებოდა. რუსეთის მეფე აშკარად ავად იყო, მას აწუხებდა სიმსუქნე და რაც მთავარია, პირველი მეუღლისაგან როგორც გითხარით, ყველა შვილი, აბსოლუტურად ყველა შვილი ყავდა ავად და ძალიან სუსტები იყვნენ. ამიტომ მიაჩნდათ, რომ მეფეს მემკვიდრის ჩასახვის უნარი არ ჰქონდა იმ პერიოდისათვის. მოდით ამის შესახებ თავად რუს ჟურნალისტს იური აბარინს მოუსმინოთ. Сегодня я подниму тему об отцовстве Петра I. Многие историки сходятся во мнении, что Петр не был сыном Алексея Михайловича, так как русский царь к этому времени уже имел кучу заболеваний, страдал ожирением и не способен был зачать детей физически. С этим особо уже никто и не спорит. Но вот вопрос, кто же был настоящим отцом Петра, не давал покоя исследователям как прошлого, так и настоящего. Да, Петр I действительно не был сыном Алексея Михайловича. Есть версия, и она мне реально ближе, что, возможно, отцом Петра был грузинский царевич Ираклий I. დადასტურებით ამბობთ. ხო, ძალიან კარგად იკითხე. აი დადასტურებულად ამბობთ, მაგრამ ჩვენ სერიოზული ადამიანები ვართ და ასე დადასტურებული როგორც გითხარით, პირდაპირ ისტორიული წყაროები არ აქვს, მაგრამ მოდით გაჩვენებთ რა იწვევს ეჭვს. ამ პერიოდში რუსეთის სამეფო კარზე იმყოფებოდა ახალგაზრდა ქართველი უფლისწული, ახლა ის გამოჩნდება, მეფე თეიმურაზ პირველის შვილიშვილი, აი ეს კაცი ერეკლე პირველი. მას საქართველოს ისტორიაში ნაზარალი ხანათაც იცნობენ, ბოროტი ენები ჭორაობდნენ რომ ერეკლე პირველი ნატალია ნარიშკინასთან გადედოფლებამდე ძალიან ახლოს იყო და ძალიან მეგობრობდა. ჭორებს რომ თავი დავანებოთ, ერთ რამეს გეტყვით დანამდვილებით, რომ ერეკლე საკმაოდ კარგი ურთიერთობა ჰქონდა ნატალია ნარიშკინასთან, ეს ზუსტად ვიცით, მეფესთანაც ძალიან კარგად იყო და ხშირად მონაწილეობდა მის მიერ მოწყობილ ლაშქრობებში და უფრო მეტი, როდესაც ქორწილი დაინიშნა, ერეკლეს არც მეტი არც ნაკლები ყველაზე საპატიო მოვალეობა ჩააბარეს. ის იყო მესტუმრე, ანუ ქორწილის დროს ის იღებდა სტუმრებს. ასე რომ
კიდევ ერთი გარემოება, ის შეტანილია რუსეთის მეფესთან დაახლოებულ 22 ყველაზე სახელოვან მონარქს შორის. მაგრამ მოხდა უცნაური რამე. როგორც კი პეტრე დაიბადა, მისადმი კეთილგანწყობა გაქრა და 1674 წელს მას რუსეთი დაატოვებინეს. მოდით ამის შესახებაც მოუსმინოთ ცნობილ ქართველ ისტორიკოს პროფესორ ჩემს მასწავლებელს ვახტანგ გურულს. დაიბადა თუ არა პეტრე ერეკლე ბატონიშვილი სასტრაფოდ მოიცილეს მოსკოვიდან გამოუშვეს. ისევე როგორც ეკატერინე მეორის დროს დაიბადა თუ არა პავლე, მისი ბიოლოგიური მამა სერგეი სალტიკოვი დიპლომატიურ სამუშაოზე გაუშვეს, სადღაც ჩინეთში თუ სამხრეთ ამერიკაში ზუსტად არ მახსოვს, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა ის, რომ ყოფილიყო სასახლის კარზე. წარმოუდგენელია, ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა ერეკლე ბატონიშვილს ალექსი მიხეილიძესთან და რატო გამოუშვეს ის პეტერბურგიდან, მოსკოვიდან, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა უბრალოდ მისი იქ გაჩერება. პეტრეს ქართული წარმომავლობის შესახებ ლეგენდას, აი ეს დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, ლეგენდა საფუძველს იღებს არ იღებს ქართული წყაროებიდან. საფუძველს იღებს რუსული წყაროებიდან. 1699 წელს რუსეთის ისტორიაში მოხდა გაუგონარი ფაქტი. ახლა საეთერო დროით შეზღუდული ვარ და ცლად ვერ მომყვები თუ რა მოხდა, ვიტყვი ერთ რომ პეტრეს მოკვლა გადაწყვიტეს რუსმა სტრელცებმა, ანუ სამეფო გვარდიის წევრებმა. რატო გადაწყვიტეს მეფის მოკვლა? Модит ამის შესახებ ვახტანგ გურულს მოусმინოთ. ის მივიდა სტრელცებთან და უთხრა, რომ უნდა აჯანყდე თქვენ და მოკლათ უფლისწული პეტრე, იმიტომ რომ ის არ არის мама ჩემის რუსეთის მეფის ალექსი მიხეილისის შვილი, ის არის ქართველი ბატონის შვილის, იმან ასე უთხრა, ნიკოლაის ცარევიჩ ნიკოლაის შვილი. Я стрельцеба мне ძალიან დიდ შეურაცხყოფად, როგორ შეიძლება ვიღაც ქართველი უფლისწული შვილი იყოს რუსეთის მეფე და დაიძრნენ უფლისწულ პეტრეს მოსაკლავად. არც ერთ დიდ ისტორიკოს რუსამის უარყოფა არ უთხვე, იმიტომ რომ წყარო არის მისი სოფიო და სოფიამ ყველაზე უკეთესად იცოდა ვინ იყო ყოველ შემთხვევაში იმ გარემოცვიდან, რაც სამეფო კარზე ტრიალებდა, ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო პეტრე პირველის мама, თუმცა არავისათვის ეს დამალული არ იყო მთელმა სასახლის კარმა, ეს შესანიშნავად იცოდა. ვინ იყო და ვინ იყო სოფია? სოფია იყო პეტრე პირველის და და როგორც პროფესორმა ვახტანგ გურულმა თქვა, მან ყველაზე მეტად იცოდა ის ხმები, რომელიც რუსეთში იყო გავრცელებული. თუმცა მე როგორც საუბრობ დასაწყისში გითხარით და ჩვენ ყველანი აქ ხდობნი ვართ სერიოზული ადამიანები, პეტრე პირველის ქართულ წარმომავლობასთან დაკავშირებით არის სადაო მომენტებით ბევრი თეთრი ლაქა და აი პირდაპირ ვიტყვი, ესე პირდაპირ ისტორიული წყაროები ამის შესახებ არ არსებობს. მინდა გითხრათ ისაც, რომ მართალია 22 წლით უფროსი იყო ალექსეი ნატალია ნარიშკინაზე, მაგრამ როცა პეტრე დაიბადა, ის სულ 43 წლის იყო. აქედან გამომდინარე, მას ადვილად შეძლო მემკვიდრე ხოლოდა. მოდით ამის შესახებ მოусმინოთ ისტორიკოს ჯაბა სამუშიას მოსაზრებას, რომ საწინააღმდეგო აზრით ვიცოდეთ. 16 შვილი ყავს ალექსი მიხეილიძეს, მაგრამ ამ თვითონ არგუმენტში არის ასევე მეორე, ასე ვთქვათ, მარცვალიც, რომელიც გარკვეულ ეჭვებს ბადებს ის, რომ ალექსი მიხეილიძის ვაჟებიდან ერთადერთი მართლაც პეტრეა, რომელმაც ყველაზე ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, ღმერთმა ხანგრძლივი სიცოცხლე აჩუქა და დანარჩენი შვილები, ვაჟები ადრეულ ასაკში გარდაეცვალა, ანუ ძალიან ავანტყოფები იყვნენ და სერიოზული სენით იყო და აი ასე ვთქვათ დაავადებული მისი ვაჟები, ეს რა თქმა უნდა ფაქტია. მაგრამ მეორე მხრივ არის მეორე ნაწილი, პეტრეს ღვიძლი და, რომელზედაც რატომღაც საუბარი არ არის და საუბარია, რომ თქვათ ნატალია ნარიშკინას მხოლოდ ერთი პეტრე შეეძინა, რა მას სამი შვილი ყავს ნატალია ნარიშკინასთან, ალექსი მიხეილიძეს და ერთი და, პეტრეს ღვიძლი და, გარდაიცვალა 1716 წელს, არ უსაკმო ხანს იცოცხლა მანაც. ანუ ჩვენ ძალიან პატიოსნად მოვიქეცით, საწინააღმდეგო მოსაზრებაც მოვისმენთ. ახლა მე გთხოვ საერთოდ ეგრეთ წოდებული მე-11 სლაიდი გვაჩვენოს.
ეს პეტრეს წარმომავლობა მის სიცოცხლეშივე სადაო იყო, ეხლა ხედავ თქვენს რეაქციას. მე-18 საუკუნის პირველ მეოთხეში ყველაზე გახმაურებული და საზოგადოებისათვის საჭირო თემას წარმოადგენდა აი ეს მამაკაცი, პეტრე პირველის გერმანული წარმომავლობას უკავშირდება ეს ამბავი, ეს გახლავთ ფრანც ლეფორტი, მას პეტრეს მამად მიიჩნევდნენ და ეს ვარაუდი ეფუძნებოდა ფიზიკურ მსგავსებას პეტრე პირველთან. ამ თემის დასასრულს თემას ვასრულებ, ხაზი მინდა გავუსვა ერთ საკითხს, რომელიც ისტორიკოსმა ჯაბა ასამუშეემ სამართლიანად აღნიშნა. თუ პეტრე პირველის მამად ერეკლე პირველს გამოვაცხადებთ, ამით პეტრეს ქართველ მოღვაწეთა გალერეაში ვერ ჩავწერთ, ამ ილუზიისაგან უნდა გამთავისუფლდეთ, რადგან ადამიანის ეროვნება უპირველეს ყოვლისა მისი ქმედებებით, პატრიოტიზმითა და სამშობლოსადმი დამოკიდებულებით განისაზღვრება. ასე რომ პეტრე პირველი ისეთივე რუსი მართველი იყო, როგორც სხვა დიდი რუსი მონარქები და მის წარმომავლობას მნიშვნელობა არ აქვს მისი მოღვაწეობის შეფასებისას. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახედა, რომელიც დიდი მადლობა პირველის წარმომავლობის ვერსიების შესახებ. უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. მოდით ნახოთ რეკლამა რეკლამის